Կորուխაძე, Instagram-ზე დარეგისტრირებული ვარ, როგორც Foxy ქვედატირი Ელენიკა. იქიდან გამომდინარე, რომ Facebook-ზე მაქვს პირადი გვერდი, სადაც ვაქვეყნებ ჩემ ფოტონამუშევრებს, საკმაოდ აქტიურად მართავ მას, მაგრამ პირად ფოტოებს უფრო Instagram-ზე ვტვირთავ, ანუ ბოლო წელიწად ნახევარია უფრო Instagram-ზე ვაქტიურობ. რაღაც ერთი კონკრეტული არ მახსენდება, რის მერეც პოპულარული გავხდი. მაგრამ ნელ-ნელა ალბათ ჩემი კონტენტით დაინტერესდნენ და ნელ-ნელა წამოყვნენ ჩემ Instagram-ზე. ჩემი Instagram-ი ალბათ არის უფრო lifestyle ბლოგი და როგორც ამბობენ, არის ზუსტად ისეთი, როგორც მე არ მხიარული, ფერადი და პოზიტიური ფერებით სავსე.